ქორწინებამდე სექსზე რა აზრის ხარ? არანაირი, რა ვიცი. გეტყვი ახლა. ვისაც უნდა იყოს, ვისაც ესე სჯერა რომ უნდა შეიკავოს, მაგ შემთხვევაში უნდა შეიკავოს. მექნებოდა თუ არა, არ ვიცი, ვნახოთ მომავალში რა იქნება. უნდა ქონდეთ თუ არა შეყვარებულ წყვილს ქორწინებამდე სექსი? ჩემი აზრით უნდა ჰქონდეთ სამომავლო ურთიერთობისთვის. გარკვეულ რის გამო უნდა იცხოვრონ ერთად. ადამიანური ურთიერთობა კი არის ერთი და სექსუალური ცხოვრება არის მეორე, რომელიც განაპირობებს ურთიერთობას სამომავლოდ. პირადად თუ გექნებოდათ, როგორ ფიქრობ შეყვარებულთან სექსი? ქორწინებამდე? გამომდინარე რა, ანუ გააჩნია ადამიანი როგორ მოიდგება და იმის მიხედვით ეხლა რა, როგორი ურთიერთობა გექნება და როგორ დაგაიმედებს, შეიძლება გქონდეს კიდეც. წესით უნდა იყოს შემოწმების მიზნით. თუ არ აღმოჩნდა ქალიშვილი? მე რა სათად არის საყვარლედ. თუ საყვარელი ადამიანია და გიყვარს, კი, ჩემი აზრით. ანუ თუ დიდი ხნის ურთიერთობა გაქვს და ეხლა კი არა, ორი დღის გაცნობილ ბიჭთან არ უნდა დაწერა. რა თქმა უნდა, რამდენჯერაც გვინდა ეს. ანუ თქვენთვის მისაღებია ქორწინებამდე სექსი? ბიჭო. შეყვარებულთან. აა, შეყვარებულთან არა. არა, მაგალითად რელიგია. კიდევ? ჩვენი ადათ წესები რა, ვიცი. აა. ბევრი რაღაც, ბევრი კრიტერიუმებია, რატომაც არ შეიძლება შეყვარებულთან ან საცოლესთან ქორწინებამდე სექსი. რა, ბევრი რაღაცა. ესე რომ მივყვე და ჩავღთვალო, ძალიან შორს დავალ. მერე შეუღლდნენ, ვიდრე პირდაპირ შეუღლდებიან. ერთად იცხოვრონ, არ მოეწონებათ ერთმანეთი. მერე სხვა ნახოთ.